დავით ფალიანი 16 წლის სვანეთიდან. ჩემთვის არის სნოუბორდი ერთ-ერთი ცხოვრების ნაწილი არის რა, ანუ მე დავდექი სნოუბორდზე 6 წლის ასაკში, ანუ მე თვითონ არ მომიფიქრებია რომ სნოუბორდზე დადგომა მინდოდა. დამაყენა ჩემმა ძმამ, ნიკო ფალიანმა, უყურებდი, ესენი ადრე სრიალებდნენ ხოლმე და უყურებდი და მინდოდა. მაგრამ არ მქონდა სნოუბორდი და ბოლოს ერთ ზამთარს მქონდა შანსი რომ დამდგარიყავი სნოუბორდზე. შემდეგ რამოდენიმე წლის მერე რო უყურებდი უფრო და უფრო მეც მინდოდა რომ მაგათნაირი გამხვდარიყავი და უფრო ისეთი გამოსულიყავი როგორც ეგენი არიან რა. ამას წინად ჩატარდა ხუთვარსკვლავიანი Freeride World Tour-ი, რომელშიც გამოვიდნენ პროფესიონალები და მე მაგათი ყურებით ძალიან დიდი გამოცდილება მივიღე და ძალიან მიხარია რომ სვანეთში ტარდება, ჩემ მიწა-წყალზე ტარდება ეგეთი შეჯიბრებები და მინდა რომ მეც მოვხვდე მაგათთან ერთად და მეც ვისრიალო და მეც გამოვიდე Freeride World Tour-ზე პროფესიონალებთან ერთად. ეს ტრასა, სადაც ჯუნიორები ტარდება, მაქვს ძალიან ბევრჯერ გავლილი და მაგ ტრასაზე ვარჯიშობდი და არ მეგონა რომ უცებ გადაწყდებოდა ამ ტრასაზე ჩატარდებოდა ჯუნიორები და არ ველოდი. მეგონა რომ თეთრულზე ჩატარდებოდა და ძალიან გამიხარდა რომ აქ ჩატარდა, იმიტომ რომ ძალიან დიდი გამოცდილება მაქვს მაგ ტრასის. ესე ვფიქრობ რომ მოვიგებ და ვეცდები რომ მოვიგო კიდევაც. ჩემი ფავორიტი მოთხილამურე გახდა მაქს ჰიძიგი. იმხელა მოტივაცია მომცა რომ მეც ვფიქრობდი მაგ სტარტიდანვე ბექის გაშვებას და ანუ ძალიან გამიხარდა რა და ძალიან დიდი მოტივაცია მომცა რომ აი შენც უნდა გააკეთო და რაღაცა და რაღაცა. გადახტომის დროს ვერ ფიქრობ ვერაფერს რა, ვერ ასწრებ, მაგრამ იმას ფიქრობ, აი როგორ მოხვდე, იყურები და რო ეცემი მაგ შემთხვევის მერე, აი უკვე გიხარია და გამოთქვავ შენ ემოციებს და რაღაცეებს. როცა ფრირაიდს ვსრიალებ, აი როცა კარგი თოვლი დევს, ძალიან დიდი თოვლი რო დევს, ეგ არის ყველაზე დიდი სიამოვნება ჩემთვის, როცა აი დიდ თოვლში ვსრიალებ და აი სახეში რომ ეყრება თოვლი და რაღაცა უხწუნაობ და ისე ეს. მაგ დროს უკვე ვაფშე შიში გიქრება ყველაფრის, იმიტომ რომ თოვლი დევს და რომ დაეცი არაფერი არ მოგივა რა. ზოგადად ეგეთ გაუკვალავში იღებენ დიდ გამოცდილებას, რომ მერე ბიგ აირზე და რაღაც ტრამპლინებზე გადახტნენ. იმიტომ რომ გაუკალავში უკვე გამოცდილება გაქვს და იქაც ხტები მერე ძალიან ჩვეულებრივად და იქიდან აქ ვერ იღებ, იმიტომ რომ იქიდან პირდაპირ გაყინულზე სწავლობ და მერე რბილზე გადმოდიხარ. ეგეც არის, მაგრამ რბილიდან რო გაყინულზე გადადიხარ, ეგ უკვე ყველაზე კარგი არის და უფრო დიდი გამოცდილება გაქვს. სვანეთში ზამთარი ზოგადად ისეთი რაღაცა არის, რომ აი სიხარულია რა, ზოგადად ძალიან ასწორებს, როცა სვანეთში თოვლი მოდის და ყველას უხარია, ჩემ ტოლებს მაგალითად სკოლაში როცა დავდივართ და სეზონი როცა არ არის ჯერ გახსნილი, ვუნდაობთ და რაღაცა მაინც ისეც ვახერხებთ, რომ აი თოვლში ვიყოთ და ეგ არის ჩვენთვის ყველაზე კაი გრძნობა, რომ აი ზამთარია და თოვლი მოდის და სრიალი გველოდება წინ. 12 წლის ვიყავი, როცა პირველი ბექფლიპი დავსვი და აი ჩემთვის რო შემოგიხედათ, ისეთ ემოციებში ვიყავი. ეგ რა გავაკეთე და რაღაცა ისე ესა, მაგრამ დრო რო გავიდა იმის შემდეგ, ეხა ჩემთვის ეგ ბექფლიპი აღარაფერი აღარ არის, იმიტომ რომ ნენელა გადავდიოდი დონეებზე, სხვადასხვა ილეთებს ვაკეთებდი და რა ვიცი, front flips, back flips, 360-ს ვაკეთებდი, 700-ს ვაკეთებდი და ძალიან მიხაროდა რომ მაგათ ვაკეთებდი, მაგრამ რო ვუყურებდი რომ ეგენი ორმაგ ბექფლიპებს და რაღაც სამაგებს უშვებდნენ, ეგ უკვე ჩემთვის აღარაფერი აღარ იყო. მეც ეგ მინდოდა, მაგრამ რამოდენიმეჯერ მაქვს ნაცდელი ორმაგი, მაგრამ ცუდად არის დანასრულებელი. მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ან ამ ზამთარს, ან შემდეგ ზამთარს ორმაგ ბექფლიპს გავრისკავ და ვიცი რომ დავსვამ და ვიზამ რა და ვსიო. აი ერთხელ რო ვიტყვი რომ გავაკეთებ, უნდა გავაკეთო. სვანეთში არ გვაქვს საშუალება პარკის, რომ აი ისეთი თაობა იზრდება და ისე გვიყურებენ, რომ აი პარკი ყველა ვარიანტში უნდათ, რომ აი ძალიან მაგრები გაიზარდონ და რა ვიცი, აი ჩვენზე ორმაგჯერ მაგრები რო გაიზარდნონ, ეგ იქნება ყველაზე მაგარი და პარკი როცა არ გვაქვს, ჩვენ თვითონ ვაკეთებთ ხელით ტრამპლინებს, ჩვენით ვაკეთებთ, ვაშენებთ და ვარჯიშობთ მაგაზე და მაგას რო უყურებენ, ეგ ეს დიდი გამოცდილება არის მაგათთვის და იგივეს იმეორებენ, რასაც ჩვენ ვაკეთებთ და ზუსტად გამოცდით ისე, როგორც ჩვენ ვაკეთებთ და ძალიან გვიხარია ეგ. მე ვარ ქეთევან ვასაძე და გამოვდივარ ფრირაიდის ქვალიფაიერზე პირველად, რომელიც ტარდება სვანეთში, მესტიაში. სრიალი დავიწყე 5 წლიდან. ყველაზე მეტად მიყვარს ალბათ, ყველაზე ბედნიერი ვარ, როცა ვსრიალებ და გარკვეული მიზეზების გამო, სპორტის განვითარების გამო, ასე რომ ვთქვათ, ჩემ ბავშვობაში არ მომეცა იმის საშუალება, რომ ესეთ ტურნირებზე მიმეღო მონაწილეობა და დღეს საქართველო უკვე როგორც შეჯიბრებისთვის ლოკაცია იდეალური, საქართველოს სხვადასხვა კურორტი, ბაკურიანი, გუდაური, სვანეთი, არ ვიცი, უკვე მთელი მსოფლიოს მასშტაბით რუკაზე არის მონიშნული, რაც ძალიან მაგარია და მინდა რომ საქართველოს სახელით გამოვიდე ყველა ჩემპიონატზე, რაც აქ ჩატარდება. ფრირაიდი არის ჩემ ცხოვრებაში სიახლე, სულ ახალი არის, იმიტომ რომ 5 წლიდან ვსრიალებ, მაგრამ ვსრიალებ სულ ტრასაზე. ვარ მოყვარული და გადავწყვიტე, რომ ამ შესაძლებლობას, რავი, არანაირად ხელი არ გაუშვა და გამოვიდე ჩემპიონატზე საქართველოს სახელით, ჯერ ქვალიფაიერზე, რა თქმა უნდა და ვნახოთ შემდეგ რა იქნება. ძირითადად დავდივარ სვანეთში და გუდაურში, ძირითადად რა, ბაკურიანშიც, მაგრამ როგორც კი იმ ლოკაციას ვუახლოვდები, რაღაც წარმოუდგენელი სიმშვიდე არის მთელ ჩემს თავში და სხეულში. ყველაზე ბედნიერი ვარ. წელს პირველად გავაკეთე ეგეთი რაღაც, რომ ყველაფერი გადავდე. საერთოდ სხვა პროფესია მაქვს, ძალიან ბევრი საქმე მაქვს, ძალიან ბევრს ვმუშაობ და მივხვდი, რომ ის მინდა ვაკეთო, რაც მიყვარს და ვფიქრობ, რომ არასდროს გვიანი არ არის. ამიტომ ყველაფერი დავტოვე თბილისში და წავედი გუდაურში საცხოვრებლად და სამუშაოდ. და მანდ მივხვდი, რომ ეს ყველაფერი არის ის, რაც მინდა რომ ვაკეთო მთელი ცხოვრება. ჩემმა მეგობარმა უსაყვარლესმა გიორგი მათიაშურმა წამიყვანა პირველად გაუკვალავში და მაჩუქა გაუკვალავის თხილამური, რამაც მომცა უდიდესი სტიმული და მე საერთოდ სიტყვებით როგორ გადმოგცეთ გაუკვალავში სრიალი და იმ ბუნებაში და საერთოდ მთაში ყოფნა და ცხოვრება, აი არ ვიცი, მართლა არ ვიცი, იმიტომ რომ ძალიან რთული არის ამ ემოციის გადმოცემა. მაგრამ იმდენად მაგარია ეს ემოცია, რომ მინდა გავიზიარო ყველას და ძალიან მინდა ყველა. სპორტსმენისთვის იქნება თუ მოყვარულისთვის ვიყო სტიმული, მით უმეტეს გოგოებისთვის, რომ რაც შეიძლება მეტი მოდით, აი ძალიან მაგარია, აი დაუჯერებელი არის. წელს ვისრიალე სვანეთში პირველად ტყეში და არ ვიცი, აი მართლაც ზღაპარში მგონია რომ ვარ, გუშინ ხმას ვერ ვიღებდი რა, მართლა ვერ ვლაპარაკობდი საერთოდ, იმიტომ რომ ნუ პროსტო წარმოუდგენელია ის სიამოვნება და ის ბუნება საერთოდ რაშიც ვსრიალებს და რასაც ვაკეთებთ და ნუ იმ შეგრძნებებზე უკვე იქ რაც გაქვს და ვისთან ერთად სრიალებ, ეგეც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ქართველი სპორტსმენი გვყავს უკვე ძალიან მაგარი და მაგასთან ერთად სრიალი კიდე საერთოდ წარმოუდგენელი სიამოვნება არის, დაუჯერებელია რასაც დღეს ბავშვები აკეთებენ და ყველას მინდა წარმატება უსურვო და გოგოებო, მოდით, მოდით. ზუსტად ერთი წლის წინ ბაკურიანში ჩატარდა მსოფლიო ჩემპიონატი და ვიჯექი ჩემთვის სამსახურში და მინდოდა ძალიან მაგრად წასვლა, მაგრამ ძალიან ბევრი საქმე მქონდა და ვერ. მერე ვფიქრობდი, რომ აი რა უნდა იყოს ამაზე მნიშვნელოვანი, რომ იყო იმის წევრი, იმ რაღაცის ნაწილი, იმ ჯაჭვის, რომელიც შენი ქვეყნისთვის და ამ სპორტის განვითარებისთვის ეგეთი სერიოზული საკითხი არის. ამიტომ ვიფიქრეთ ბევრი თუ ცოტა, მეთქი აქ უნდა წავიდო და წავედი მსოფლიო ჩემპიონატზე და ვიმუშავე სლოუფსტაილზე და ბიგ ეარზე ვიყავი სტარტზე და ჩემ თვალწინ ხდებოდა, ანუ ყველაფერი საერთოდ. ხელშეწყობა წამოვიდა უფრო მეტი ამ სპორტში. ბევრად მეტი, უკვე მსოფლიო, მთელი მსოფლიო აქ ჩამოდის, რომ ამ ტურნირებზე მიიღონ მონაწილეობა და აი ეგ იყო ჩემი მოტივაცია, რომ მეთქი მეც მინდა რომ აქ ვიყო რაღაცნაირად, არ ვიცი და ეხლა რა უნდა ვქნა. ამიტომ დავიწყე მაგაზე ფიქრი. ჩემი სტიმული ძალიან იყვნენ ბუთა და ჩოფიკა, რომლებიც იყვნენ საქართველოს პირველი წარმომადგენლები ესეთ სერიოზულ ჩემპიონატზე. ეხლაც მახსოვს როგორ გვიცემდა ყველას გული, ეგენი რომ გამოდიოდნენ, აი ცუდად ვიყავით და ძალიან მაგრა მინდა რომ ჩემი საქართველო მეც ეგრე წარვადგინო მსოფლიოს წინაშე, თან ბოლო წლებია უკვე საქართველოს სპორტის ყველა მხრიდან უკვე მსოფლიოს ასპარეზზე ძალიან სერიოზული განაცხადები შედის და ძალიან დიდი ამბიცია მაქვს რომ მეც ეგ ვიყო და ნახოთ, ეს იქნება სტარტი და მომავალ წელს შევხვდებით კიდე და რაც მთავარია, მომავალი 3 წელი აქ ტარდება სვანეთში ეს ჩემპიონატი და ყველას გვაქვს შესაძლებლობა ვიმუშაოთ და განვითარდეთ და სხვადასხვა შედეგი დავდოთ ყოველ წელს, ასე რომ წინ არის ყველაფერი. ჯაბა ვარ შვედიანი. საქართველოში ვინც მიცნობს, ყველა მიცნობს, ყველაფერზე ვკატაობ, ანუ აბსოლუტურად ყველაფერზე ვკატაობ, რაც დაგორავს, დასრიალებს და ვცდილობ რომ ანუ ყველა მიმართულებით განვითარდე. რა თქმა უნდა, მთავარი მიმართულება არის სნოუბორდი. ამ ყველაფერზე რომ ვსრიალებ, რეალურად ვხვდები, რომ შემიძლია, ანუ თავისუფლად ვიყო, ვიცხოვრო როგორც მინდა, ვაკეთო ის, რაც მინდა. ესე ვთქვათ, ადრენალინ ჯანქი ვარ. სვანეთს რაც შეეხება, სვანეთი რა ვიცი, მე მგონი ჩემი ღიმილი გადმოცემს სვანეთის მთელ ხიმს და მთელ სილამაზეს, ანუ ესეთი უნიკალური ადგილი. საქართველოს ძალიან ბევრი უნიკალური ადგილი აქვს, მაგრამ ჩემთვის, პირადად ჩემთვის სვანეთი არის ძალიან მაღლა, იმიტომ რომ არ ვიცი, ეტყობა ერთი ის არის, რომ ჩემი გვარის წარმოშობა სვანეთიდან იყო, ყველგან ხო აი საქართველოში სტუმართმოყვარეობა გვაქვს, მაგრამ ანუ აქ რაღაცნაირი სხვანაირი მთის სტუმართმოყვარეობა აქვს, რაღაცნაირი სხვანაირი და მე მგონია რომ ყველაზე კარგი სასრიალო ადგილები არის, ანუ მხოლოდ თოვლის მხრივ არ ვიძახი. ვიძახი ამ ჩემნაირი პიროვნებისთვის, რომელსაც ცოტა ადრენალინი უნდა და ცოტა მძაფრი შეგრძნებები უყვარს და ანუ ძალიან დიდი არჩევანი გაქვს სვანეთში და ნუ რაც არ უნდა იყოს სხვათა შორის, ანუ საქართველოში ერთადერთი ადგილი არის მესტია, რომელსაც და არა მარტო საქართველოში, მსოფლიოში, რომელსაც მივამსგავსებ ინსბრუკს, ინსბრუკს იმიტომ ვახსენებ, რადგან ანუ ჩემი საყვარელი ქალაქი არის, ანუ ყველანაირი სათხილამურო სპორტის ერთ-ერთი ცენტრი არის და ანუ. მართლა ანუ მესტიას აქვს აი ეგ პოტენციალი, რომ იყოს იგივენაირი ძალიან მაგარი პატარა დაბა სოფელი, არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში. ამიტომაც მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი განვითარდება და უკვე დაწყებულია ეს ყველაფერი და ვიცი რომ ჯაჭვისებურად განვითარდება ეს ყველაფერი. ფრირაიდი ჩემთვის არის ფრისტაილის და გავკვალავი თოვლის ერთად შერწყმის ხელოვნება, ესე ვთქვათ. ფრირაიდში რეალურად ყველაზე დიდ სიამოვნებას მანიჭებს აი ის მომენტი, როდესაც აი თოვლი გეყრება თავზე და მაგ მომენტში უბრალოდ ხვდები, რომ შენ ხარ და მეტი არაფერი. არავინ არ გაწუხებს და შენ და მთა ხარ. 19-20 წლის ასაკში დავიწყე სნოუბორდზე სრიალი. მანამდე ვიყავი ფეხბურთელი, პროფესიონალი ფეხბურთელი ვიყავი და ერთ დღეს დედაჩემის ნაჩუქარი ერთდღიანი ბილეთით გუდაურში ავედი და რავი, იმის მერე აღარ ჩამოვედი. <laughs> იმის მერე გავიცანი ის ხალხი, რომლებთან ერთადაც ვატარებ ყოველ დღეს, ვცხოვრობ და რეალურად ანუ ის ადამიანი დავდექი, ვინც ვარ. აი იმ დღეს შეიცვალა, როცა მთაში ავედი, იმ დღეს შეიცვალა ჩემი ცხოვრება, ჩემი ცხოვრების სტილიც და ჩემი რეალურად პიროვნებაც. სნოუბორდი ჩემთვის არის ჩემი თავის გამოხატვის ყველაზე დიდი საშუალება. შემიძლია სნოუბორდზე ვიყო, შემიძლია ის, ვინც ვარ რეალურად. უბრალოდ მხიარული ტიპი ვარ. Local Georgian wildcard. It is Jaba Tskhvediani. At the same time, he's awesome at everything he does. He's 27 years old. He's only been snowboarding since he was 20. He competed in Georgia last year at the World Championship. World ტური ჩემთვის იყო ძალიან დიდი გამოცდილება, იმიტომ რომ პირველ რიგში მინდოდა რომ ესეთი სახის ჩემპიონატზე გამოსულიყავი და რეალურად დრო და დრო გადავსულიყავი და გამიმართლა ძალიან და პირდაპირ პროზე გამოვედი. ამიტომ ძალიან ზედმეტად დიდი გამოცდილება მივიღე სპორტსმენებისგან, face check-ი, რავი, ძალიან ბევრი რაღაცა არის ნიუანსი, რაც რეალურად ჩემ ცხოვრებაში არ ხდებოდა და ეს ყველაფერი დაემატა. და ძალიან საინტერესო არის ჩემთვის რეალურად, იმიტომ რომ მინდა, ანუ როგორც ვთქვი აქამდე, მინდა რომ ფრისტაილი და ფრირაიდი გავაერთიანო ამ ყველაფერში და რეალურად ფრირაიდ World Tour მაგის საშუალებას მაძლევს და ვეცდები, ნუ რა თქმა უნდა, ვეცდები შემდეგ წლისთვის. ბევრად მომზადებული ვიყო ის შეცდომები, რაც წელს მქონდა, რისთვისაც გამოვედი, რომ გამეგო რა არის და როგორ არის, ეგ შეცდომები გამოვასწორო და რაღაცნაირად მოვიგო. <laughs> ყველა პონტში უნდა მოვიგო, სახე უნდა გავაცვლო. მე როცა დავიწყე სრიალი, ანუ მაგ მომენტში იმდენი ბავშვი არ სრიალებდა, როგორც ეხლა სრიალებს, თან მით უმეტეს ყველაზე კარგი ის არის და რაც ყველაზე მეტად მახარებს, ძალიან დიდი ტალანტი აქვთ, ანუ უბრალოდ ბუნების ტალანტი აქვთ, ნასწავლი არა, აი ბუნების ტალანტი აქვთ და აი ეს World Tour-იც, მსოფლიო ჩემპიონატი, მსოფლიო თასის ეტაპები, ეს ყველაფერი რო ტარდება, ანუ ამ ბავშვებს უბრალოდ მოტივაცია ეძლევათ იმისი, რომ უფრო ჩარჩოებს გარეთ გაიხედონ და მხოლოდ ტრასაზე არ ისრიალონ,